გრემი, კახეთის სიამაყე. ყვარლის რაიონის სოფელ გრემის მიმდებარე ტერიტორიაზე მდებარეობს ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი შესანიშნავი ნიმუში. ეს ადგილი გამოირჩევა მადლით. მე-16 საუკუნის უნიკალური ტაძარი დიდებულად გადმოყურებს ყვარლის რაიონს და ლოცულობს კახელებისათვის, განსაკუთრებით კი მათთვის, ვისაც მფარველობა ყველაზე მეტად სჭირდებათ, გრემის უნარშეზღუდულ ბავშვთა სახლის მკვიდრთათვის. ეს საოცრებაა, ეს უნდა ნახოთ. სოფელ გრემში ერთი ძველებური შენობა დგას, კახური და ევროპული არქიტექტურის უცნაური ნაზავი. ეს შტაინების სახლია, თუმცა სახლის მეპატრონეები კარგა ხანია აქ აღარ ცხოვრობენ. ოჯახის უკანასკნელი წარმომადგენლები იძულებულნი გახდნენ 90-იან წლებში სახლი გაეყიდათ და ციმბირში გადასახლებულიყვნენ. 24 წლის წინ, 1999 წელს, ნიკოლოზ კვაშალმა 9 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ჩამოიყვანა კახეთში და გერმანელი ექიმის გეორგ ფონ შტაინის ნასახლარზე დასახლდა. მას შემდეგ თემი გაიზარდა. ახლა აქ სხვადასხვა ასაკის 82 ბენეფიციარი ცხოვრობს. მათგან 27 შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. დანარჩენებს რაც შეეხებათ, შევხვდებით ყველას, ვისაც კი ოდესმე გადაყრიხარ ცხოვრების მანძილზე. ასე რამ გვიან? რამდენი ხანი აქვს? 20 წელი უკვე. 20 წელი. 20 წელი აქვს? კი, გამგვდა დოიდა მოყვე, კი. დასაკეთებ შენ. ბუშო. აი ყაფე გეხმარებოდი ასე. ჩვენ ისეთ რა ეკლესიაში დადიხარ? კი, შაბათია. ეხა ეკლესიაში იყავით, ხო? 5 წელი წყდა, ის 10 საათზე. შაბათი ლოცვა, ასე
ჟავათა ლოთვა კესაი კეცილვა. კიაცა ძა ხუცადი ხუცად ვასავდი თავდება ხუბე. ბატერიები. ნუ ნაბაშე რა გააკეთე? ეგ რა არის? დაგჭირდება ფაც სახენი ამ. ყავი, ყავი. ცხოვრობ. აი, რა არის? ძალიან კარგი. პინატა სიყვარული. მე დიოგო რა ვიცხოვრო, რა ვიცი. შვილი ყავს? ანუ ძენა მე ნიქნება. რამდენი ხანია და საოჯახოთ? თუ რა არის? ერთი წელია. რა ქვია შე? აკეა, აკე. და გვარი? ამ ნიკვაშო. რამდენი წელს გარკვე? არც. რატომ მე ვიცი თემში? რატომ მოხდა? თემი ძირითადად სამი ჯგუფით ფინანსდება. ეს არის შემოწირულობები, რომელიც არ არის, რა თქმა უნდა, არ იცი, როდის რა საჩუქარს მიიღებ, ასე ვთქვათ. მეორე ნაწილი არის ეს თვითონ ჩვენი მეურნეობა, რასაც ვცდილობთ, რომ როგორც დიდი ოჯახი, 70-დან 100 ადამიანამდე ყოველთვის ცხოვრობთ თემში. და სოფლის მეურნეობა იყო პერიოდი, როცა მესაქონლეობასაც მიყვებოდით, მაგრამ ახლა რაღაცნაირად ეს გაუმიჯნეთ, რომ პრიორიტეტი მაინც სოფლის მეურნეობაზე ავიღეთ. გვაქვს ვენახი, სადაც ბიოლოგიურად და ძველი მოყოლა შესაბამისად ეკოლოგიურად დაგვიმე გვაქვს. და ვცდილობთ რაღაცნაირად ამან დაიმკვიდროს თავი ჩვენ ბაზარზე, ჩვენ მაღვინო და შესაბამისად შემოსავალიც უფრო მდგრადი გახდება. და ეს მესამე წყარო არის სახელმწიფო აფინანსებს ჩვენი ბენეფიციარებით, რომელიც და ახლა მოგვიგონებს. ესე ჩვენ სამეურნეობის ეტაპით, ჩვენი სამეურნეობის ნაწილს აფინანსებს სახელმწიფო მათაბუთ პროგრამა, რომლის მიხედვითაც თუ ზრდასრული ადამიანი არის ინსტიტუციიდან გამოსული და არის შეზღუდული შესაძლებლობის, მაშინ ეს აფინანსებს ასეთ ადამიანს. სახელმწიფო აფინანსებს ოფიციალურად 28 ადამიანს. და ანუ საკმარისი თანხა. აი ხო, დენეთ ხო შეიძლება დაუწოდო, თუ მოხდება თემში, ის სახელმწიფო უხსნის დახმარებას. ემიტომ რომ თემი ვალდებული არ ჩვენ შეგვიძლია თავში საფარი მიიჩეს, მაგრამ საკვები და მედიკამენტი და გაზღვევა რაც ყველაზე მთავარია სოციალურად დაუცველისთვის, ამ ყველა ადამიანისთვის ის დაზღვევაც ეხსნება. რადგან თემშია. ესე იგი თვლია რომ ინსტიტუციაშია და ინსტიტუცია ვალდებულია რომ უზრუნველყოს მაგრამ ჩვენ მაგის შესაძლებლობა არ აქვს დღეს და ბევრი ისთვის უარი მიდეა და ზოგადად ვეთქვი თუ არს სახელმწიფო ინსტიტუციებიდან გადმოყვანილი საფინანსო ეს პროგრამა შემოიღეს ინსტიტუციების დასაშენებლად ბავშვთა სახლების დასაშენებლად რომ წაეხალისებინათ თემები და ძირეს საოჯახო ტიპის სახლები ხოლოთ ამათა ფინანსები ქუჩაში მყოფ ან სახლში მყოფ ადამიანებს
რომელიც შეიძლება თემში მოხდეს თხოვნით. იმას ვერ დააფინანსებენ. აფინანსებენ 18 წელს ზემოთ სახელმწიფო ინსტიტუციიდან გამოყვანილ ბენეფიციარს. და რაღაც დროს ვერ მეუნებოდი თუ ას, არ მეუნებოდი თუ ას სამამშობლო. და ეს ვერ თუ ას, იმიტომ რომ გამოსავალი არ აქვს. აი ეს მთავრობის ცვლილებასთან დაკავშირებით, რამე ან რაც ახალმთავრობა არ ფერგანცხლება შეგიტანია და რამე მოთხოვნა აქვს. ეს რა აპირებენ ჯგუფი იკეთება. ქრისტეთებს შეზღუდული შესაძლებლობა ფონაპირებს. და გაგეს ერთობლივი გაცხადებით შედიან მომული პრემიერ-მინისტრთან და იმაა ჩართული გაცხადების შემუშავებაში ჩვენთან ერთად იმა შუამავლობს. რამდენიმე სამინისტროში რამოდენიმეჯერ ჰქონდა თხოვნა რომ იქნება გაითვალისწინოთ ბენეფიციარებად თემის სამეურვეობად ის ადამიანები რომლებიც არ არიან სახელმწიფო პროგრამაში, არიან შეზღუდულ შესაძლებლობებში, არიან შეზღუდული შესაძლებლობების ფონაპირები, ან არიან სოციალურად დაუცველები და თხოვთ ის დახმარება მაინც დაუტოვოთ, მაგრამ პასუხი იყო ამ წლის ბიუჯეტში ვერანაირად ვერ გავითვალისწინებ და მომავალ წლის ბიუჯეტში ვნახოთ რა იქნება. პენსია აქვს განიშნული და ერიცხებად პენსია, მაგრამ იმის გამო რომ მეურვე არ არსებობს, პენსიას ვერ იღებს. პენსია ერიცხებად ფარაცზე და მეურვის დანიშნა შეიძლება მოკლედ მეურვეს უწერია რომ უნდა ცხოვრობდეს სამეურვეოსთან ერთად. ეხლა ჩაულებრი ოჯახ შეუძლია რომ წავიდეს და 20 ლარი გადაიხადოს. სოციალურ ჭრაში და მოჭრას შეშა. აკიახასაკეთებს ყველაფერი თავის ხარჯია. რო ბილეთი უნდა იყიდოს და ჩვენ ამ ბილეთის ყიდვის უფლება არ აქვს. და შანსაშან წინ იყო რომ დონორი არის რომელსაც უხსნი პრობლემას, რომ ვერ უყიდულობ, იმით რომ ესეთი ძვირი ის და ის გეუბნება რომ მე უბრალოდ შეშას გაჩუნდებ და მე ვყიდულობ ხალხს. ეს კიდე სრულად ახალი ფორმაა, რომლის არსი არ არის ჩაჭდომილი. და ეს უნდა განიხილოს როგორც რაღაც საკეული ერთეული და მას უნდა თანადგომა, იმიტომ რომ სახელმწიფო მინდა გითხრათ რომ შვიდად უნდა იყოს თუ ასეთი სათემო ორგანიზაციებს ხელშეუწყობს და გაამრავლებს საქართველოში ამერიკიდან იყვნენ შეერთებული შტატებიდან და გაუგიათ რომ ასეთი არსებობს და ამის გადაღება უნდათ აი ამ წყობის რაც გვაქვს აქ და უნდათ რომ სახელმწიფოს თვითონ ამ ექსპერტების საშუალებით ურჩიონ საქართველოს სახელმწიფოს რომ აი ესეთი რაღაცები გააკეთოთ მარტო ხელადა რომელსაც მარტო დახმარება ჭირდება სადღაც სოფელში და ისევ ვერ იქნება ხო აქ ეხმარება ვიღაცა შეზღუდულს შეზღუდულობა შეზღუდულზე ზრუნვა ამასაც რაღაცნაირად ზდის იმაში რომ თავი იგრძნოს უფრო საჭირო საზოგადოებისთვის რაც რა ყოველას ჭირდება მომენტს აკვარ მეც ჭირდება და ყოველას ვინც აქვს ადამიანი რომელიც არ მოხვდა ინსტიტუციაში და ის უფრო გაჭირვებაშია და ქუჩაში ცხოვრობს არც უნდა რჩევა აქ ელემენტარული სიზუსტავის თვითმოვლის რაღაცა და ქუჩიდან შემოვიდა და შევიფარეთ მივეცით ჭერი ხო მას თავისი მინიმუმის დახმარება რომელიც 28 ლარია თუ არ ვთქვი ხო გარეთ თუ აქ ქუჩაში უნიშნავს და თემში თუ არ უნიშნავს უხსნის ინტუიციით ხო ხო დარწმუნებული რომ ის მიტოვებული ბავშვი ბევროჯახში გადადგენ ბავშვს აჯობებს ამიტომ არ არის ასე ხო ვინც მიტოვებულია და უდედოდ გადადილა და მეზობლების იმედად ყველა არ არის იმაზე ცუდი ვინც ოჯახში იმდებოდა ას უბრალოდ თანადგომა უნდა იყოს და რაღაც ურთიერთობა და ემოცია გაიცვალოს სწორედ ესე არიან აი საოცარ სიღრმეები აქვთ სხვათა შორის. ისეთ რაღაცებზე აქვთ ნაფიქრი და ისეთ რაღაცას გეტყვიან უცებ, რომ აი შეიძლება ჩვეულებრივ სამაზე არასდროს არ ვფიქრებ. ზოგადად, თითქოს ყოველთვის ცნობილი და ნათელია, რომ ამ ქვეყნად არსებობენ ადამიანები, რომლებიც ჩვენგან ზრუნველობას და სიყვარულს ითხოვენ. მაგრამ სანამ ამას საკუთარი თვალით არ ნახავს ადამიანი და თუნდაც ერთი საათით მაინც არის ცხოვრობს მათთან, ვერ მიხვდება და ვერ შეისის ხორცებს მათ სიტუაციას. ჩვენი გუნდის თითოეულ წერს მთელი ცხოვრების მანძილზე გაყვება ამ ადამიანებზე ფიქრი, დარდი და ზრუნველობის სურვილი. როდესაც ამ პროექტზე მუშაობა უნდა დაგვეწყო, ბევრი ვიფიქრეთ, ვიდავეთ, რომელი თემა აგვერჩია. ბოლოს ამ საკითხზე შევთანხმდით. უნებლიეთ გამახსენდა მშობლიურ კახეთში, კერძოდ ყვარლის რაიონში, რომ არსებობდა ერთი პატარა, ლამაზი სოფელი გრემი. თავისი დიდი და გრანდიოზული საქმის მკეთებელი ხალხით. ხალხი, რომელიც უანგაროდ ზრუნავს უნარ შეზღუდულ და ზრუნველობა მოკლებულ ადამიანზე. დავიწყეთ ინფორმაციის მოძიება, რამდენჯერმე მოგვიწია ადგილზე ჩასვლა. გავიგეთ, რა გაახარებდათ და როგორ შეუმსუბუქებდით ძალიან მცირედით მაინც არსებულ პრობლემებს. საქმეც გამოვიდა და ჩვენი პროექტი შედგა.
tied you to the kitchen chair. She cooked your throat and she cut your hair. And from your lips she drew the hallelujah. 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 Პირველ კურსელთა ინიციატივით ტარდება ეს განხორციელდა ეს პროექტი და პროექტის მიზანი არის რომ მივაწვდინოთ ხმა საზოგადოებას და ხელისუფლებას ან იმითაობაზე რომ არსებობენ ადამიანები საქართველოში რომლებსაც ძალიან სჭირდებათ თანადგომა ძალიან სჭირდებათ ხელისუფლების მხრიდან დახმარება და ჩვენი მხრიდან რასაც შევძლებთ და რაც გავაკეთებთ რომ გავულმოძოთ ეს ერთი დღე ამ ბავშვებს ჩვენ გვინდა რომ მოუწოდოთ ხელისუფლებას რომ ცოტა დახმარება გაუწიოს მათ და მიხედოთ. მე ვარ ლიკა დენტოშვილი, ასევე კავკასიის უნივერსიტეტის პირველი კურსის სტუდენტი. ჩვენი აქ ჩამოსვლის მთავარი მიზანია უნდა შესაძლებლობებს გავულამაზოთ დღე, ანუ ჩვენი შესაძლებლობებით რაც შევძელით, მაქსიმალური გავაკეთოთ. ჩვენ ეს შევძელით, დღევანდელი დღეს შედგა, მინდა ვთქვა. და ეს ბავშვები არიან ბედნიერები. დღეს ჩამოგვიდნენ კავკასიის უნივერსიტეტის სტუმრები, ძალიან გაახარეს ბავშვები. ჩამოგვიდნენ საჩუქრები. ის ციგნები ზოგადად ესეთი აქციები ძალიან სასარგებლოა ჩვენი ბავშვების მიმართ ყოველთვის ძალიან ძალიან სტუმართ მოყარეები არიან ყოველთვის ახალისებს ამ ცხოვრებას ძალიან დიდი მადლობა კავკასიის უნივერსიტეტს და დიდი მადლობა იმ სტუდენტებს რომლებიც ესეთი ლამაზი დიაჩუქეს ჩვენ ბავშვებს თემის აზრით არაფერი არ არის იმაზე ბუნებრივი რომ სხვადასხვა განათლების გონებრივი შესაძლებლობების გემოვნების ინდრეკილებების გარკვეულწილად ადამიანები ერთად ცხოვრობენ და ერთმანეთის საზოგადოებას წარმოადგენენ. მე ნაწილობრივ დაეთანხმებოდი შედარებას თემისა ოჯახთან. ოღონდ ამ შედარებას გამოვაცლებდი მისთვის დამახასიათებელ კეთილგანწყობილ გადაჭარბებას. თემი შეიძლება გავდეს ოჯახს არა მხოლოდ ოჯახის დადებითი თვისებებით, არამედ ოჯახის სირთულეები. ბარებაში ვარსებობთ თითქმის 20 წელია და ჩვენ ამას შეჩეული ვართ. ერთადერთი რასაც ჩვენ თავს თხოვთ, ეს არის ბევრი შრომა, რომ ბედისწერის იმედზე არ დავდგეთ. მაგრამ მე რაღაცნაირია ბედი გშველის. თემის შემოსავლის წყაროები არის შემოწირულობები, ნაწილობრივ სახელმწიფო დაფინანსება და საკუთარი მეურნეობა, რომლის განვითარებასაც ვცდილობ. მადლობა, რომ ხერ ჩამოგვიზნეთ. ჩვენი დიდი აღფრთოვანება გამოიწვია იმ ფაქტმა, თუ როგორი ლაღები და მხიარულები არიან. სახეზე სიკეთე და ერთმანეთის სიყვარული აწერიათ, ზრუნავენ და უფრთხილდებიან იმ გრძნობას, რომლითაც აშენდა თემის დიდი ოჯახი.